მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. ორშაბათ დღეზე და მთელ კვირაზე მოკლედ. მაგრამ ჯერ პირველ რიგში ორშაბათ დღეზე. როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში? კვირის პირველი დღე. Კვირის პირველი დღეა და ვნახოთ აბა როგორი იქნება ეს დღე თქვენთან მიმართებაში. Რაღაცა საქმეები იწყებ, რაღაცა ჩანაფიქრების დღეა. მთელი კვირის განმავლობაში ეს გაგრძელდება ეს პროცესი, ხო? რაღაცა კარგად როგორი დღეც იქნება, ისეთი იქნება. მთელი კვირაც აბა ვნახოთ. Ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე არის ოცნებების დღე. რაღაცებს გეგმავთ, მაგრამ ჯერ არ იცით, როგორ განხორციელდება ეს თქვენი ჩანაფიქრი. ღვთისშეწევნა, მთავარანგელოზის შეწევნა. ნახეთ. ეხლა აქ ესეთი სიტუაცია. 50, 50-ზე კი არა და უფრო მეტი, რაღაცა 80, 20-ზე, რაღაცა ესე პროცენტულობას ვიძახი. რაღაცაში რწმენა არ გაქვთ, იცით? რაღაცა ნაბიჯის გადადგმა გინდათ, მაგრამ არ გაქვთ იმედი, რომ გამოვა ეს საქმე. Უფრო ოცნებაში იმყოფებით. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ თქვენი თამამი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში. ორშაბათ დღეს როგორი შედეგი დაიდება, ვნახოთ. აი ნახეთ, ორშაბათი დღე და ეს შედეგი. გამარჯვებული გამოდიხართ თავარი კვერთხი, რომელიც არის საერთოდ აქ არის 7-იანის კვერთხებია ეს არკანი. ეს არის ენერგია. Da, აქ ჩანს პრობლემებზე გამარჯვება, გესმით? Ai თქვენ რომ ოცნებებში ხართ და რაღაცა ეჭვები რო გაქვთ, ხო? Კითხვის ნიშნები. Ai ეს კითხვის ნიშნები აღარ იქნება რა შემთხვევაში? Იცით რა შემთხვევაში? Როცა საკუთარ თავში იქნები დარწმუნებული და მткиცე ნაბიჯებს გადადგავთ, რომ მე ეს საქმე გამომივა. ეს საქმე აუცილებლად გამომივა. Da, ეს რა ქვია და ის სიტუაცია რომელ სიტუაციაში მე ნაბიჯს გადავდგავ, ეს სიტუაცია იქნება ზუსტად ჩემს ინტერესებში. Მე ამ სიტუაციას დავიმორჩილებ. Აი ეს არის ზუსტად ის აფირმაციები, რასაც გეუბნებით ხოლმე. ორშაბათი დღისთვის. ორშაბათ დღეს თქვენი ნაბიჯები გაამართლებს. Ეს არის პირველი აფირმაცია. ორშაბათ დღეს თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ და უნდა იყოთ საკუთარ თავში დარწმუნებული. Არავით არის შიშები, არავით არ უკან დახევა, არავით არის რაღაცა აი ეჭვების მაგვარი. Თუ მინდათ რომ ნამდვილად გამოვიდეს ეს საქმე. Იმიტომ რომ აქ ჩანს უფრო როგორი იცით, აი უკან რო იხევს ადამიანი რაღაცა ესე. Რომ გეუბნებოდით 80-20-ზე მეტი პროცენტულობა. Უნდა იყოს 80 კი პროცენტი, უნდა ავწიოთ პროცენტები მაღლა და წაგება უფრო ცოტა რა თქმა უნდა. Da, ეს პროცენტები მაღლა აიწევს იმ შემთხვევაში, თუ საკუთარ თავში იქნებით დარწმუნებული. Ხვალინდელი დღე და თქვენი ნაბიჯების გადადგმა უნდა იყოს მტკიცე, საკუთარ თავში დარწმუნებული. Ვნახოთ აბა თვითონ ორშაბათი დღე როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში, ვნახოთ თვითონ ორშაბათი დღე ენერგეტიკული თვალსაზრისით როგორი იქნება. Შევხედოთ აბა ორშაბათი დღე თავისი ენერგეტიკულობით, თავისი ენერგეტიკული ხასიათით როგორი იქნება. Ძალიან კარგი. Თქვენ აი ასეთი შემართებითი მდგომარეობით უკან დახევთ უსიამოვნებას. Აი ეს უსიამოვნება, ეს მოღრუბლული რაღაცა, ხო, ცა გადაიწმინდება და მოკრიალდება, ასე ვთქვათ, ხო? Აი ნახეთ, აქ ყვავებია. ყვავი სიმბოლურად ნუ ნეგატიური ინფორმაცია და შემდეგ ნახეთ, ადგილს უთმობს მტრედებს. Მტრედი უფრო მშვიდობიანი ფრინველია, ხო? Სიმბოლური ხასიათი, სიმბოლური დატვირთვა აქვს ამას. Თქვენი кошмарული სიტუაცია გადადის царსულში და იწყება გამონათება თქვენ ცხოვრებაში. Ძალიან კარგია. Აი ნახეთ კიდევ რა ჩანს. Фортуна ორშაბათ დღეს თვითონ ორშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში როგორც აი მარტო აღებული ორშაბათი დღე არის ძალიან კარგი ძალიან იღბლიანი განსაკუთრებით პირად საკითხებთან დაკავშირებით ღირს ნაბიჯის გადადგმა იმიტომ რომ ეს ნაბიჯი მოგიტანთ
ბევრ გარკვეულობას ურთიერთობაში, ბევრი რამე გაირკვევა და უნდა იყოთ აუცილებლად საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ თქვენზე კარგი არავინ არ არის. რაღაც აი ესეთი წარმოდგენა უნდა ქონდეთ თქვენს თავზე. ძალიან ესეთი მტკიცე ნაბიჯები საკუთარ თავში დარწმუნებული და რომ თქვენზე კარგი არავინ არ არის. რომ თქვენ შეყვარებულს თქვენზე უკეთესი ვინ შეიძლება საერთოდ შეუყვარდეს. აი ასეთი რწმენით უნდა ადგეთ დილით. Ho gesmit, es rat sheheba pirat urtiertobas. Vnakhot ekhla kariera. Vnakhot ekhla kariera va. Karieras rogor khedas. Karierasan dagavshirebit chankhart ai aset situatsiashi. Es aris tskhrianis monetebi mshvenieri kartiera gindat. Mshvenieri. Nakhet ekhla რაც იყო დასამთავრებელი, ის საქმე მშვიდობიანად დამთავრდება, ხოლო რასაც დაიწყებთ, იმას იქნება ძალიან კარგი გაგრძელება. Ну нервиულობთ пират ურთიერთობაზე, ყველაფერი კარგად იქნება. Пирати ურთიერთობა. Ай. Нервиულობა ჩანს თქვენი пират ურთიერთობასთან დაკავშირებით. Пировნება, რომელსაც ელოდებით გზიდან, რას იზავს, როგორ იზავს, ნაბიჯად მოდგავს თუ არა, აი ნახეთ. Orșabati dre, ucai kimba misi minișnebe, bișeliba dagireko, bișeliba dagimesiđot, bișeliba socialor psalši bloki, akhsnat, talen hširia, da blok ebi, gabut ebi, nuragace ebi, ertmanic nu a nervi ulept, halkno, nu a nervi ulept, ama zarkuia si paruli. Nu da blok out ce pare buls, ama zarkuia si paruli. Tkvenaricit im tros rogor nervi ulopsis. Niu marta, rogor smama gacep sa se vekalbatoneps. Nu icit ez dablokva, dablokva ez icit azishnavs, rom sicotskhleshivi adamians khazi gadausvat, an moklat faktiurat ra. Faktiurat tken klavt im adamians am dablokvebit. Dablokavt da morcha, is adamiani vegarts mogzert, vegarts dagirekavt da morcha. Sheleba tslebi ise gavidesu vegarts gaigot imisi asaval dasavali, ar sheizleba. Rats ar unda ნაწყენი იყოთ ადამიანებს, ნუ დაბლოკავთ, მოусმინეთ ბოლომდე. ისწავლეთ მოსმენა ადამიანების, ხალხო. ისწავლეთ მოსმენა. აუხსენით ბოლოს, რომ აღარ გინდათ მასთან ურთიერთობა, ხო შეიძლება? ასე აუხსენით. ნახოთ ახლა ჩვენ ორშაბათი დღე და კვირის დანარჩენი დღეები. Ორშაბათი დღე და კვირის დანარჩენი დღეები. ორშაბათი დღე და კვირის დანარჩენი დღეები, როგორ ჩანს? ძირითადად ორშაბათი დღეა, მაინც წამყვანი, ხო? დანარჩენი კვირის დღეების როგორ იქნება? ორშაბათი დღე. Orșabati dghe, tkveni chanaphikri chans, ragatsaze nerviulobt. Nakhet emotsiuri gargova chans, nervioloba chans ragatsasdan dakavshirebit. Tkven chanaphiktan dakavshirebit, tkvens momavaltan dakavshirebit, ki batono inerviulet tu gindat. Tu es tkven dagamshvidebt, inerviulet, magram gadajarbebuli ar mogividet, imetoro nervioloba saertot. Nervioloba shishi, agresia, bogma, es aris dabal vibratsiebiani energetika da khels gvishlis tsarmatebashi. Როცა ნერვიულობთ, თქვენ ნახეთ გვერდით აი ასეთი ის არის, რა ქვია, რაღაცა მიზანი გაქვთ თქვენ, რომ მიაღწიოთ, აი ამ რაღაცა ჩანაფიქრი გაქვთ. ჩანაფიქრის შესრულება გიჩანთ და რა არის ანერვიულო? ნახეთ, ტუზის კვერთხები ამოვიდა. დიახ, ტუზის კვერთხები. ორშაბათს თუ არა, ამ კვირაში აუცილებლად ასრულდება ეს თქვენი რაღაცა სურვილი. Aba vnachot, ras eheba ez, ziritadat ez survili, ras eheba, piradi urtiertoba tu kariera. Piradi urtiertoba erti, darat eheba karieras, ahalik zebichans, kargi, ragatsa kargi zebichans, gamosavali, nahet, ai, gamosavali, dat kweni bedineri, ai zeti, gantsoba, bedineri gantsoba. Hutishet evna uzar mazari, finansebtan dagavshirebit. Da, ნახოთ, ბოლოს, აი ეს მთელი კვირა, როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. Ესე იგი, საუბარი გვაქვს არა მარტო ერთ ორშაბათ დღეზე, არამედ მთელ კვირაზე. ნახოთ,
მთელი კვირა როგორც ჩანს თქვენთან მიმართებაში. ესე იგი ორშაბათი დღე და მთელი კვირა. Gadasarebi. Ai aici chanhart monetebis paji. Gigwart tkven. Nu, gigwart tu argwart kjirdebat, koshon kosh finanse bi kjirdebat, agroebtan finanse bi sagatsis gam. Arvici, mankan is kidva gindat, mankan is kidva tu binishe zena tu ragatsis kidva gindat, ta agroebt puls. Ai aici chans kidva, ai zedi probleme bis gadalah, vadat kven gamar trebuli gamodi, ha tragats bevr probleme bse. Bevr problemas. Gaușeți arsulși, dat când gai majut, imitorum tavari kvertri, ghicirat helși. Tavari kvertri. Esaris, kvertrebi șvidi ani. Tavna hotise, tkveni ganz obam, telikviris ganmoloba și mai ins, esarim tavari, tkvens ganz oba sa knișnoloba. Rogorir zmenit, rogori ganz obit iknevit, telikviris ganmoloba și mai ins. Tkveni ganzkoba. Isev da isev chans. Ragatsa situatsia, romelshits ai ukanihevt itsit, ukanihevt. Arade es ari tkveni. Perspektiva khelshi gakvt faktiurat, magram nabijis gadatkmas ver bedavt. Tavari kvertkhi khelshi giciravt. Gamarjoba tkvens mkhares ari. Meti shansebi tkvens mkhares ari. Gadadgit nabiji da gaikharit am perspektivashi. Gai care te-am bedinirebit. Tavaria gari scot, da ise riski ga amartleps, geubnebit. Ai ese. Nu ese ari sajaro gashla ehla. Sajaro gashla da upro zusti informații istuis mai inti jobia personalurat gavshalot taro. Da vnahot, ai ese ga amartleba ras mogitant, amasat ceve gitrebi da davasulot. Ese ga amartleba mogitant, finanțul gamajuba, siharul sta sidzliere, se sare monet ebis de dupali, ho? Nahit rogoric magopili, aisa damiani. Rogoric magopili, tavisi nabijebis, cua gonebit, diplomatit, miahtia, ia madamianma, im gamajuba, zazat miahtia, tkens, ho? Aiese. Aiese informația, iho, ce mug argevo, e de orșabatita, tanacenic virist hebi, rogoric ikneba. Tkventan mimartebashi gaishala sajarot taro tkventvis orshabati da danarcheni dgheebi mokle informatsia kveris dgheebze didi matloba rom miqavit chemtan ertat didi matloba rom mismendit rom miqurebdit gamokhatit tkveni madlireba videos kvemot da laiket itor tkveni laiki umnishnovanesia tkventvis chemtvis rogorc samotivatsio da taros arxis tsarmateba gamitarebistvis. Răcii ghebă mă atvisat mă personalul rat aros gărșilă și gizile dami regot xuti cxhra cxhra, xuti șvidi șvidi, sami otki sami. Vime oreb xuti cxhra cxhra, xuti șvidi șvidi, sami otki sami. Dami regit dami mesijet, dau tkua tro sati da tkua nris gărșilă daro. Tkua nsave șegit hoimse, tkua nive chartul obit. Tkua nam informații tiknebit gapt ghile buli, anu șei iara ghe buli. Da dam șvide buli, da gaz onasore buli. Taros informație ძალიან ამშვიდებს ადამიანებს. Ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური სეანსი, მინდა გითხრათ, ნამდვილად. Რა ვიცი, ჩემზე ესე მოქმედებს მაგალითად. Მე მაქვს ერთი ტარო, ტარო ზელანდი და ოშო ძენ ტარო, თქვენც კარგად იცით, რომ აი როცა ძალიან ისე დათრგუნული ვარ, ან დეპრესიაში ვარ, გავშლი ხოლმე ვაძიმ ზელანდის ტაროს, ვეკითხები, როგორ მოვიქცე ამ სიტუაციაში, რას მირჩევ. Da, amodis ისეთი კარტები, რომელიც აი ძალიან მორგებულია იმ სიტუაციასთან და ჩემს სულიერ მდგომარეობასთან. Ძალიან მშველის ხოლმე. Აი ასე ჩემოკარგება. 5 9 9 5 7 7 3 4 3, ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში დამირეკეთ და დავთქვათ რომ საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი ორშაბათი დღე. Da bedinieri kviris danarcheni dgheebits khonodet bedinierebit savse. Tsarmatebebi da sul iseti dgheebi khonodet rom ai rogorc tkvens guls gaikhardeba ra. Rogorc tkven gaikhardebat ai iseti dgheebi khonodet. Momoval shekhvedramde.